PMG. Კრიპტოვალუტის ბანკომატები თბილისში დღეს აქმის კურსი კიდევ ერთ კომპანიის გაგაცნობთ, რომელიც საკუთარ ბიზნესს გაცვლებს ვირტუალური ფულის ბანკომატებზე აკეთებს და თბილისის გარდა მის დადგმას საქართველოს კიდევ რამდენიმე ქალაქში გეგმავს. Maksimaluri tanxis ganaqdeba, romelits am bankomatidan ertjera da chegizliat 14900 lariya. Tumtsa am shemtkhovashi saubari virtualuri pulis bankomatzea, romelsats Tbilisis arert tsentralur natslshi shekhtebit. Ide upro zainteresov ritskhvebia, romlis mikhedvitats magalitat kriptomatis bankomatebit. Bolos samtoshi 500-se metma adamianma isargebla. Momkhmarebleps shoris ki aramkholot kartveli, aramet utskhoveli turistebits arian. Am samitvis ganmalobashi motkhovna machvena rom zainteresova arsebobs da sakmaot მაღალი მზარდი დაინტერესება არის კრიპტოვალუტებზე, როგორც ადგილობრივი ქართველი მომხმარებლის მხრიდან, ასევე ტურისტების მხრიდან. დაახლოებით ყოველდღიურად ათეულობით ადამიანი იყენებს უკვე. თავიდან განთავსების პირველ კვირებში იყო რაღაცა 2-3 კაცი თუ რაღაცას გაანაღდებდა, ანუ საკმაოდ ცივი იყო ასე თქვა ეს ტრანზაქციები. მას შემდეგ გაიზარდა ცნობადობაც, ხალხი ნელ-ნელა იგებს უკვე ამ აპარატების შესახებ და დღესდღეობით უკვე რაღაც ათეულობით ადამიანი იყენებს. სულ ჯამში ამ სამთვის განმავლობაში ალბათ რაღაც 1000-დან 600 კაცამდე ვისარგებლა უკვე ამ ATM-ებით. მომავალში ველოდებით კიდევ უფრო ზრდას და ზრდასთან ერთად გეგმავთ აპარატების დამატებას. მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში ბიტკოინს ხშირად ეჭვის თვალით უყურებენ, ფაქტი ერთია. იმ საიტების რაოდენობა, სადაც შოპინგი ბიტკოინების საშუალებით შეგიძლიათ, დღითიდღე იზრდება. ეს იმ კომპანიების არასრული ჩამონათვალია, სადაც ვირტუალური ფულით ვაჭრობა შეგიძლიათ. თუმცა ამით არც საქართველოა გამონაკლისი. მაგალითად, გასულ წელს დაანონსდა, რომ პიცის გამოძახება და მისი ღირებულების გადახდა მომხმარებელს საქართველოში სწორედ ბიტკოინის საშუალებით შეეძლო. თუმცა არსებობს რისკებიც და ამაზე საუბარსაც საქართველოში გაურბიან. ნატეხვას რომ თავი დავანებოთ, ბევრი სხვა რისკიც არის ამ ტექნოლოგიასთან დაკავშირებული. იგივე ფასების ვოლატილობა და კურსების მაღალი ვოლატილობა შეიძლება გამოიწვიოს შენი დანაზოგის შემცირება, ასე ვთქვათ. ну ეს გატეხვებს რაც შეეხება ზოგადად ახალი ტექნოლოგია, ბევრი სტარტაპია, ბევრი ახალი კომპანია, გამოსტილება ჯერ ამ რისკების პრევენციის იმდენად არ არის და არ არსებობს და ეს გავსი ტიპის რისკები ყოველთვის ჯერჯერობით არის, ასე ვთქვათ, დაკავშირებული ამ ტექნოლოგიასთან. ფიქრობ რომ მომავალში ნელ-ნელა დაიხვეწება, ცოდნის დონეს აიწევს, მომხმარებელიც ისწავლის ვის უნდა ენდოს, ვის არ უნდა ენდოს და შესაბამისად ეს რისკებიც შემცირდება. ფაქტია, ვირტუალური ფულით ვაჭრობის სტატისტიკა მსოფლიოში მზარდია. ასევე იზრდება იმ კომპანიების ჩამონათვალიც, ვინც საკუთარ ბიზნეს გათვლებს სწორედ კრიპტოვალუტებს უკავშირებს. ასევე ჩვენი რესპონდენტიც, რომელიც ახლო მომავალში კრიპტოვალუტის ბანკომატებით მთელი საქართველოს დაფარვას გეგმავს. პირველი თბილისის შემდეგ ბათუმი, ქუთაისი და თელავი იქნება.